მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ევროპული სკოლის სიახლეებს. 17 ოქტომბერს დაწყებითი სწავლის დეპარტამენტით ჩაერთო საქველმოქმედო აქციაში სახელწოდებით „მეხმარების თანატოლებს“. მოსწავლეებმა შეჭირებული ოჯახების შვილებისათვის შეაგროვეს სათამაშოები, საკანცელარიო ნივთები, წიგნები და ტანსაცმელი. აქციამ დიდი ინტერესი გამოიწვია. ბავშვებმა საყვარელი სათამაშოებიც კი დათმეს. შეგროვილი ნივთები სულ მალე მთიანი რეგიონის შეჭირებული ოჯახების შვილებს გადაეცემათ. გთავაზობთ ამ აქციის ამსახველ ფოტოკოლაჟს.